Filosofia, politika, religia, sociumi, პირადი ცხოვრება და სექსუალობა. Ეს ის გლობალური თემები და ამოცანებია, რომელთა გადასწრებასაც ილიკო ზაუდაშვილი თავის შემოქმედებაში ცდილობს. ქართული თანამედროვე კონცეპტუალური ხელოვნების უხუცესი წარმომადგენლის გამოფენას თბილისის ისტორიის მუზეუმმა უმასპინძლა. დახოთ ახლა თეკლა ხორაძის. გადაგება იღებს ხატვარს და ითმენს ხატვარს მხოლოდ იმიტომ, რომ ხატვარმა რაღაცა ახალი აჩვენა. ილიკო ზაუტაშვილი ის გამორჩეული ხელოვანია, რომელიც ათეული წლებია რაღაც ახალს და განსაკუთრებულს თავაზობს საზოგადოებას. ის იმ პიონერი არტისტების მცირე ჯგუფს მიეკუთვნება, ვინც გასული საუკუნის 70-იანი წლებიდან ქართულ სახელოვნებო სივრცეში იწყებს თანამედროვე კონცეპტუალური ხელოვნების წარმოჩენასა და გააქტიურებას. ისტორიის მუზეუმის სამ სხვადასხვა საგამოფენო სივრცეში თავი მოიყარა ილიკო ზაუტაშვილის ბოლო წლებში შექმნილმა ნამუშევრებმა. გამოფენის სათაური როგორ დავეციოთ მკვდარ კურდღელს ეხმაურება ჯოზეფ ბოისის ძალიან ცნობილ აქციას, როგორ ავუხსნათ ნახატი მკვდარ კურდღელს. ილიკო ზაუტაშვილს უნდოდა აი ამ სათაურით თავისი შემოქმედება დაეკავშირებია ევროპასთან, ევროპულ თანამედროვე ხელოვნებასთან. Да, თქვათ იმის თქმა, რომ ქართული თანამედროვე ხელოვნება არის ნაწილი ევროპული თანამედროვე ხელოვნების. როგორ დავეციოთ მკვდარ კურდღელს? თანამედროვე ხელოვნების გალერეის ფარგლებში განხორციელებული მერვე გამოფენაა, რომლითაც მუზეუმი 2019 წლის სეზონს დახურავს. ეს არ არის მარტო გამოფენა. ეს არის ფილმი ილიკო ზაუტაშვილზე, ეს არის საკმაოდ ვრცელი კატალოგი ილიკო ზაუტაშვილზე და თითქმის სრული პაკეტი, რაც შეიძლება როგორც შეიძლება წარმოვაჩინოთ ხელოვანი. კონფერენციაზე წარმოდგენილი ნამუშევრები ხელოვნების ენით მხატვრის მიმდინარე განწყობებს, მის საზრუნო და საარსებო სივრცის თავისებურებებს წარმოაჩენს. დღემდე ჩვენ ერთმანეთს ხოცავთ და ერთმანეთს ასე ვთქვათ უპირისპირდებით რის გამო? ფულის გამო, ეგოს გამო, ტერიტორიის გამო, რელიგიის გამო, ნაციონალობის გამო. Да, ეს არის გამოხატული დანები. ავტორმა 12 დანით გამოსახა ეს ყველაფერი ინსტალაციაში სახელწოდებით კაენ, სად არის შენი ძმა აპელი. ილიკო ზაუტაშვილის გამოფენაში არის ეს სოციალურად დამოკიდებული ნამუშევრები, თუნდაც ჩემს უკან ერთ-ერთი ნამუშევარი, თუნდაც დანებზე არის წარწერა, თქვათ, რელიგია, დიდება, სამშობლო, ქორწინება და ასე შემდეგ. ანუ ადამიანი დაფიქრდება იმაზე, რომ ამ სიტყვებს აქვს ორმაგი მნიშვნელობა, ისევე როგორც დანას. ეს სიტყვები არ არის ესეთი სწორხაზოვანი, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. ანუ მხატვარს აქვს საქმელი საზოგადოებისადმი. არის სურვა. ასე დაარქვა ავტორმა ერთ-ერთ ნამუშევარს, რომელსაც დამთვალიერებელი ქარვასლაში იხილავს. სურვილის დაკმაყოფილების სიმბოლოდ კი მან ფინჯანი ყავა გამოიყენა, რომელიც ეკრანზე ტრიალებს. არის სურვა ნიშნავს, რომ ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ამ სურვილებს მოაქვს ხშირად ნეგატიური რეზულტატი. Ну, როცა გინდა ძალა უფლება, გინდა, ასე ვთქვათ, იყო უსასრულო. ექსპოზიცია მრავალფეროვანია და მოიცავს ინსტალაციებს, ფოტოსერიებს, ვიდეო არტსა და ფერწერას. მიუხედავად ამისა, ილიკო ზაუტაშვილის ნამუშევრებს ერთი რამ აერთიანებს. არც ერთი მათგანი არ არის ამა თუ იმ გლობალური და ლოკალური პრობლემის პირდაპირი გაუფილტრავი ციტირება. ყველა მათგანი ტოვებს სააზროვნო სივრცეს კითხვებისთვის და ინდივიდუალური ინტერპრეტაციისთვის.